რუსთავში მოძრავ მიკროავტობუსებში არსებული მდგომარეობის გამოსწორების მიზნით საკრებულოს სატრანსპორტო კომისია და პროფკავშირები მიკროავტობუსების მონიტორინგს ახორციელებენ. მარტში და ტრანსპორტს რეგულაციები დაუწესეს, რომლის მიხედვითაც სატრანსპორტო საშუალება ტექნიკურად გამართული და კომფორტული სავარძლებით უნდა იყოს აღჭურვილი. ამ დროისთვის ყველაზე ცუდი მდგომარეობა ნომერ 1, 6 და მერვე მიკროავტობუსებშია. ლავრენტი ალანიას განცხადებით, ქალაქის მასშტაბით მოძრავი ტრანსპორტის 73% უკვე განახლდა. შესაბამისი რეგულაციების დაწესება მოსახლეობის უკმაყოფილებამ გამოიწვია. მათი თქმით, გაუმართავი სატრანსპორტო საშუალებები საფრთხეს უქმნის მგზავრების სიცოცხლეს. ძირითადად ადამიანები და სილამაზესი და კომფორტი და ხალხი საგეთილდებოდ, რომ თავისუფლად და სუფთად იარებს. თუ ადმინისტრაცია ყოველდღიური მონიტორინგი იმაზე, რომ საბურავეებში და სალონები და ამერიცხოს შესრიგებაზე და რაც მათ გრაფიკით მინიჭებული აქვს ფლაგეზები, იმას ასრულებენ და შეხედოთ ვადა დრო კიდე აქ იმისთვის, რომ სულად პარკი შეიცვალოს. არის გარკვეული მანქანები, რომლებიც აქტიურად უნდა შეცვალონ და ამისთვის დრო ითხოვა თვითონ დასაქმებულმა მძღოლებმა, ამიტომ რომ არ არის ისე, რომ ერთ დღეში და ერთ თვეში შეიცვალათ. აი იმედი გვაქვს, რომ 100%-ით შეიცვლება იქ მოძრავი ერთეულები.